გმირი, რომელმაც პირველი გრძელი ღამე დაასრულა. აზორ აჰაი შეიძლება იყოს მთელი საგის მთავარი გმირიც კი, რადგან თითქმის ყველა დიდი წინასწარმეტყველება საბოლოოდ მას უკავშირდება. მის შესახებ წიგნებში მხოლოდ გადმოცემები და ლეგენდები ვიცით, ძირითადად მელისანდრასგან და რჰლორის მიმდევრებისგან. ის ცხოვრობდა დაახლოებით 8000 წლის წინ, პირველი გრძელი ღამის დროს, როცა სიბნელემ მოიცვა სამყარო და ადამიანთა სამეფოები განადგურების პირას მივიდა. ლეგენდის მიხედვით, აზორ აჰაი იყო მეომარი, რომელსაც დაევალა ან თავად გადაწყვიტა კაცობრიობის გადარჩენა. მას სჭირდებოდა ისეთი იარაღი, რომლითაც შეძლებდა სიბნელის წინააღმდეგ ბრძოლას. მან შეიტყო წინასწარმეტყველების შესახებ, სადაც ნათქვამი იყო, რომ მხოლოდ განსაკუთრებულად შექმნილ ცეცხლოვან მახვილს შეეძლო სიბნელის დამარცხება. ლეგენდაში ნათქვამია, რომ აზორ აჰაი მახვილი 30 დღის განმავლობაში ჭედა, როდესაც წყალში ჩააგდო გასაგრილებლად, მახვილი გატყდა. მეორე ცდაზე 50 დღე ჭედა, შემდეგ კი მახვილი ლომს გულში ჩაარჭო, რათა მისი ძალა ფოლადში გადასულიყო, მაგრამ მაინც არაფერი გამოვიდა. მესამედ 100 დღე ღამე დასჭირდა. მიხვდა, რომ განსაკუთრებული მსხვერპლი უნდა გაეღო და მან თავისი საყვარელი ცოლი ნისანისა შესწირა მსხვერპლად. მისი სულის, სისხლის, ძალისა და სიყვარულის მეშვეობით შეიქმნა ლაიტბრინგერი, გმირთა წითელი მახვილი. ყველაზე მნიშვნელოვან წინასწარმეტყველებაში ნათქვამია, როცა წითელი ვარსკვლავი სისხლს იდენს და სიბნელე ჩამოწვება, აზორ აჰაი ხელახლა იშვება კვამლისა და მარილის შუაგულში, რათა ქვის წიაღიდან დრაკონები გამოაღვიძოს. ლეგენდა ამბობს, რომ აზორ აჰაი მეორედ დაიბადება, ანუ პირველი გმირი აღარ დაბრუნდება, მაგრამ მისი რეინკარნაცია, მემკვიდრე ან სულიერი გამგრძელებელი გამოჩნდება. რჰლორი თვლის, რომ აზორ აჰაი არის მათი ღვთის რჰლორის რჩეული მეომარი. მელისანდრა თვლიდა, რომ აზორ აჰაი იყო სტანის ბარათეონი, თუმცა შემდეგ ეჭვები გაუჩნდა. მეისტერი ეიმონი ბოლოს ფიქრობს, რომ მათ შეცდომა დაუშვეს და ამბობს, დრაკონს 3 თავი უნდა ჰქონდეს. და ფიქრობს, რომ შესაძლოა დეინერის ტარგარიენი იყოს დაპირებული პრინცი. საინტერესოა, რომ წინასწარმეტყველება ზოგჯერ საუბრობს აზორ აჰაიზე, ხოლო ზოგჯერ დაპირებულ პრინცზე. ბევრი პერსონაჟი ფიქრობს, რომ ეს ერთი და იგივე ადამიანია, მაგრამ მარტინს ეს ჯერ არ დაუდასტურებია. წინასწარმეტყველებაში რამდენიმე სიმბოლოა. წითელი ვარსკვლავი. ბევრი მას აკავშირებს კომეტასთან, რომელმაც დეინერის ტარგარიენის დრაკონების დაბადების დროს ცაზე გაიელვა. კვამლი და მარილი შეიძლება თავად დეინერისის დრეგონსთოუნზე დაბადებასაც აღნიშნავდეს. ასევე სიმბოლური კავშირი ჰქონდეს ქალდროგოს კოცონზე დაწვასაც, სადაც დრაკონები გამოიჩეკნენ და თან ქვის დრაკონების გაცოცხლებაც უკავშირდებოდეს. სიბნელის დაბრუნება კი თავისთავად გრძელი ღამის დადგომასთან არის კავშირში. თუმცა არსებობს თეორიები, რომლის მიხედვითაც ეს სიმბოლოები დაკავშირებულია ჯონ სნოუსთანაც, მაგალითად კვამლი, რომელიც უკავშირდება მელისანდრას მიერ შესაძლო ჯონის დაბრუნებას, ცეცხლით და კვამლით. სიკვდილის შემდეგ დაბრუნება, ანუ აზორ აჰაის ხელახლა დაბადება, შეიძლება სიტყვასიტყვითაც შესრულდეს. სხვათა შორის ჯონის თეორიაში ყველაზე საინტერესო კითხვა არის არა მხოლოდ არის თუ არა ის აზორ აჰაი, არამედ თუ ის არის აზორ აჰაი, ვინ იქნება მისი ნისანისა. არის კიდევ ერთი საინტერესო დეტალი. მელისანდრა ამბობს, რომ ლაიტბრინგერი არ იყო უბრალოდ იარაღი, ის იყო იმ ძალის სიმბოლო, რომელიც სიბნელეს ებრძვის. ამიტომაც ბევრ მკითხველს აქვს ეჭვი, რომ საბოლოოდ ლაიტბრინგერი შეიძლება იყოს არა მახვილი, არამედ ადამიანი, დრაკონი ან მსხვერპლის შედეგად გაღვიძებული ძალა.